კვირის ყველაზე მნიშვნელოვანი საზოგადოებრივი და პოლიტიკური მოვლენები სუბიექტური აზრის პრიზმაში. Tamami shepaseba, განსხვავებული კომენტარი და სტუმარი. Მოუსმინეთ დიანა ტრაპაიძის, თეონა გეგელიას და მათი სტუმრების შეფასებებს საავტორო გადაცემაში შუა კვირა. Თაღამომშვიდობისა, თქვენ უსმენთ რადიო იმედს ტალღაზე 105 და 9. ეს არის გადაცემა შუა კვირა დიანა ტრაპაიძესთან და თეონა გეგელიასთან ერთად. ყოველ ოთხ შაბათს საღამოს 7 საათზე თქვენ უსმენთ გადაცემის ავტორების და სტუმრების მოსაზრებებს კვირის ყველაზე აქტუალურ პოლიტიკურ და საზოგადოებრივ თემებზე. Საღამომშვიდობისა, დღეს ჩვენ საუბრობთ სამთავრობო ცვლილებებზე და ამ ცვლილებების სამართლებრივ და პოლიტიკურ შეფასებაზე. ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი იქნება იურისტი ვახუშტი მენაბდე, ხოლო მოგვიანებით მეორე ბლოკში ჩვენი სტუმარი იქნება გია ხუხაშვილი და მასთან ვისაუბრებთ პოლიტიკურ შეფასებაზე. ვახუშტი მენაბდესთან კი საუბარს ვიწყებ სამართლებრივ შეფასებაზე. ვახუშტი, საღამომშვიდობისა. Საღამომშვიდობისა. მე მაქვს თქვენთან ასეთი შეკითხვა. Ехла ამ დგომარეობით საქართველოს კონსტიტუცია არის მოკლედ უნიკალური დოკუმენტი, რომელიც ისე არ იკითხება, როგორც იწერება და იკითხება ისე, ვინ როგორ კითხულობს. Ехла ამ დგომარეობით მთავრობა ითვლება მოვალეობის შემსრულებლად, თუ მთავრობა აგრძელებს მუშაობას. Ანუ პარლამენტმა უნდა დაამტკიცოს პრემიერი პლუს მთავრობა, თუ მხოლოდ მთავრობა. Მე მოვალეობის შემსრულებას როცა საუბრობთ, ამ შემთხვევაში მგონია, რომ უფრო მეტ ყურადღება სჯობს გავახდილოთ არა ამ სიტყვების მოვალეობის შემსრულებელი თუ ასე შემდეგ, არამედ უფრო შინაარსობრივ და მატერიალურ საკითხებზე, ვიდრე ამ ფორმალურ ნაკითხებზე. შინაარსობრივად მნიშვნელოვანი არის ის, რომ პრემიერ-მინისტრი და მთავრობა ეხლა არის ნდობა ამოწურული. ნდობა, რომელიც მას გამოუცხადა პარლამენტმა, ამოიწურა მას შემდეგ, რაც ის 1/3-ით განახლდა. რატომ? იმიტომ, რომ ეხლა მთავრობა, რომელიც 1/3-ით არის უკვე სხვა, ვიდრე ნდობის გამოცხადების მომენტში იყო, ეს არის საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით იმდენ მნიშვნელოვანი და არსებითი ცვლილება, რომ ჩვენ აღარ შეგვიძლია ვთქვა, რომ იგივე მთავრობასთან გვაქვს საქმე. ანუ ეს მთავრობა უკვე ის მთავრობა აღარ არის. ნდობა ამოწურულა, იქნება მთავრობა პლუს პრემიერი, თუ მხოლოდ მთავრობის პრემიერი. ჩვენს კონსტიტუციურ სისტემაში პრემიერი და მთავრობა არაფერმა არ გაქვს. ისინი ერთი და იგივე არიან. ის არის პრეზიდენტმა უნდა წარუდგინოს პარლამენტს ღარიბაშვილის ან არ ვიცი კიდე ვისი პრემიერის კანდიდატურა პლუს მთავრობის შემადგენლობა ახალი. აი პროცედურა არის ესეთი. მას შემდეგ, რაც დღეს გადადგა მეშვიდე მინისტრი, ან დაავიწურა 1/3 მინისტრი, საქართველოს პრეზიდენტი ბალდებულია 7 დღეში. დღის განმავლობაში, ანუ ერთი კვირის განმავლობაში საქართველოს პარლამენტს წარუდგინეს მთავრობა, მაგრამ საიდან იყო ეს მთავრობა? პროცედურა არის შემდეგი. საქართველოს საკანონმდებლო ორგანოს ის უმრავლესობა, რომელიც დღეს არის ფორმირებული, პრეზიდენტს წარუდგენს პრემიერ-მინისტრის მისვისასრული პრემიერ-მინისტრის კანდიდატურა. ეს შეიძლება იყოს მოქმედი პრემიერ-მინისტრი, შეიძლება იყოს ახალი კანდიდატი, შეიძლება ყოფილი და ასე შემდეგ. რომელიც თავის მხრივ პრეზიდენტს მიაწოდებს მინისტრთა კაბინეტის შემადგენლობას და უკვე ქვეყნის პირველი პირი, აი ამ გაერთიანებულ კაბინეტს, რომელშიც იქნება პრემიერ-მინისტრი, მინისტრთა კაბინეტის ისევე როგორც სამთავრობო გეგმა, წარადგენს ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოში, რომელიც ერთი კვირის ვადაში უცხადებს ნდობას ან არ უცხადებს ნდობას შემოთავაზებულ. ესე იგი, კონსტიტუციაში ეს პროცედურები არის თუ არა იმდენად ბუნდოვანი, რომ შესაძლებელია პროცედურები გაჭიანურდეს და ეს შეიძლება გააკეთოს ან პრეზიდენტმა, ან პარლამენტმა? არის თუ არა ამის შესაძლებლობა ამ კონსტიტუციით? აბოლოო ჯამში კონსტიტუცია განსაზღვრავს ყველა პროცედურას, რომელიც არის საჭირო მთავრობის წესდებით გამოცხადებულად. ის შეიძლება, ეს პროცედურები შეიძლება იყოს მინიმუმ 14 დღე. ოღონდ ეს შემთხვევაში, თუ მთავრობის დამტკიცება არ ხდება, იმ ვარიანტს განვიხილავ ახლა.
ore tu mtavrobis damtkiteba sheileba es or dreshit ano tu mtavrobis damtkiteba asebe minimum 14 dre sheileba ipos polo maksimum sheileba ipos 68 dremde gaitselos es pres qualafe aha da ra mochteba shemdeg a tu alametma doba sach dedizet samksis ver gamoutsadan doba chemutavazebo Avropas, mașină, președinte, paude, bunicii, da, da, i-a fost stacanul de bloc. Președinte, rașe uzlia în procese, ce uzlia tu ar fi? Rașe uzlia, italian minimaluri, am visit rolia, tot a fost formaluri, is formalura țara, des premier ministru, candidatura. Formalura de dait fost parlament. Asta e formalura ce uzile tu ara dait sunos premieris candidatura. Ara, masa ce uzile dait sunos premieris. Anu, margul ăsta e ca de ce știm că va, rupă ca de ce cadă sfatile, mi-e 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 sivce. E saris mesa mete ci straze, u coe ara uraule soba, ara med tu orice ceaua de ce mă tava de buli a premieris candidatura. Mesa mi-e u coe premieris candidatura, armă de mi-e sivce, da, ac orme Olo ori mete, შეიძლება იყოს ორი. Da, orma mete dma, șestavazis. Samotsma deputatma, ho, rogorc mosos. Samotsma katma, șestavazis prezidents. Tavisi kandidatura. Premier ministris svaso kandidatura da tu zustad erti da igivia selmunta raudenoba. Mashin airchevs prezidenti, rogorc vitsi. Mashin prezidenti airchevs madgan ertet. Oarecum tu ești mai interesat de meti deputatia ta, sau și valdem chel, sau și valdem ulei tarabi. Anu, am proces și Margulășului verșe, cum ni se vrea nair, tapur coleba, ce uțlie, ce cum nas parlament, mero gorțmiut. Margulășul vrea nair, tapur coleba, sau ce cum nis, ne bise, tapur coleba, mă dau pe veci. Impeachment este. Magram, ce se trebuie să ne batu ora șem de gmisi. Va huști, șem samartle brivahț, arilobas, are tahme bazogirti constituționalti, sartot, usupa și umat quarum, tauroba agrzeleb, da sana mahal sar, avicev, tes tauroba oholo, premier mat quarum, holodam gamok le bul, da gamot ove bul, anu ori ministris candidatura sarvudgen, parlament su, anu ahal șemat gelobași. Anu, როგორც ჩანს, მის კანდიდატურაზე, anu, პრემიერის კანდიდატურაზე არ მიდის საუბარი. Ახალზე ან თუნდაც ცოტა გაუგებარი დარჩა. Ორი რაღაც არის. ერთი და მეც არ ვაყენი კითის ნიშნის პირში იმას, რომ პრემიერი აგრძელებს საქმეს. Სწორია, პრემიერი აგრძელებს საქმეს, მაგრამ ქვეყანა შეიძლება პრემიერ-მინისტრის გარეშეა, რა. Უბრალოდ მას ნობის ლიმიტია გამოწვეული, თუმცა მისი ნებისმიერი გადაწყვეტილება სამართლებრივად არის სამართლებრივად ნებისმიერი მისლის გახორციელება. Anu, ის სანამ ახალი მთავრობა არა აირჩევა, იქამდე მას ყველა ეს უფლებამოსილება გააჩნია, რაც აქამდე გააჩნდა, ფაქტობრივად ყველა გააჩნია, ზოგიერთი არა. Თუ ახალი პრემიერი დარჩა დღის წესრიგში, ვთქვათ, ახალ ღარიბაშვილი მოძველ და მორალურადაც და რეალურადაც და ახლა ახალი პრემიერი სჭირდება გუნდს, ანუ საპარლამენტო უმრავლესობა უნდა შეთანხმდეს ახალ კანდიდატურაზე, ასეა პოლიტიკური წესრიგი, ხო? პრემიერის გამოსვლიდან ჩანდა, სავარაუდოდ დღის წესრიგში ადგას ახალი კანდიდატის წამოყენების საკითხი და ასე რომ მე მაინტერესებდა მარგველაშვილის როლი ძირითადად. Პროცესში და არავითარი როლი არ აქვს. არავითარი როლი მას არ აქვს და იმპიჩმენტის ფასად დაუჯდება მაშინო თქვენ ამბობთ და მისი იმპიჩმენტი იოლია. არ არის ხო? იმპიჩმენტი თუ მანდ დაარღვია კონსტიტუცია. Amistui sa ceruare, sa constituția sa va tot stasca romana, nu va da argo constituția, dar amistem de asi parlamentaris am faza ce. Am sa. Nu imediat am ca uge probabil care și ce ai ulise. Ara mea argonia ro, citom prezidenti, am sa pe. Dar și fatișe, ai că nu imediat am strom, a să esmis misi constituția, eu prea am o silă, dar ara peri. Are mzadeba. Ძალიან დიდი მადლობა ვახუშტი მენაბდე იურისტი იყო ჩვენი სტუმარი. ჩვენ გავაგრძელებთ ახლა ჩვენს რეჟიმში განხილვას
მთავარი თემები, ძალიან მოკლე დროში გვექნება რეკლამა, სადღაც 2 წუთი, ხო? Manamde mi-a dat Diana Vitkut, ce-mi smusă să rebă, să se guevaleba formatit, da, kada se mase guaval de bulev. Și tu ești mai ins gauge bari igo, rasa giro igo, aseti extremaluri vitare bisekmna. Da, aia se tirtuli procedură bis amotreba, da, ratom vermuit stida, vitareba, da, ușot, să trăți, ivnisam de an septembrie. Imitom rom armgonia care mostatsvis ministri magalitat qopiliqo iseti problema an zalyan gartulebuliqo misi datankhmeba imaze rom rigi samitamde mains is ar gadamtgari qo akhalgazdobis ministri sportis da akhalgazdobis ministan dakavshirebit daqebuli iqo ragat zalyan khmauriani kampania shesabamisat qipianis gadaqeneba ar mimachnia iset asevkot mouludnelobat magram Da, scuzați-mă, sarceaulia, șuili, simit, omrom infrastructura asta, dacă au șirebit, i-o beuri și echipa. Mă gândesc, campania, dacă au șirebit, o cațelili, da, uceb ceaci de aici, ministrii scadat goma, pactiul a trvat greși, sami ministrii au ide tavisita. Escanuit are bis logica, i-o isetirom, premieram de unde mi suli oși ceaci, uite, trebuie să o desez premierii, cam uite, da, masaret robotarom, izgeg, m-au staurobit în țasos, este dar ce ți-o da gaurgoveli. Mă var cu obții dres, rogorim mhardaj era conta, umraule sobași, haribașulis cabinet, nu știu ce să-ți lupi cabinet, rămâne să-ți arăt nesă să-ți lupi atât haribașul, fapt iar umraule soba agar are siseti, monolituri. Monolituri, da, didi, rogorici, hot, abda pirulat, ar ce nu bise șemdec, tumce mai rogorici mitres, matarga ucirte, bă, tu bralu umraule sobis, mokroveba imistui srom cabineti, zarut ghinion. Rezidenț. Mi-am rom Arion. Cam o acolo de talasania și cupi. Lucruri vițit, tu arți de biza care e cuțna șuile. Romul se trage asta, uite, aci cupe, pa, ca să lucruri am bome, numărul le sobe și istița protesteps. Premierii. Ca ție în cupsie sau bari rom le bine. Luati ca ție. Și nici să ganelize erciod nena se utcoate, e harogor chance, arți hariba și uze am ozdit, se dăm toare spold za care e cuțna șuile poziția, tu ai am dat aci cupe, bis rogor ce e nambob. Zacarie, titkos, avsum, rau, le-am spus. Zacarie, da, misiras, mihoi. Zacarie, da, misiras, mi, ramdeni, arian, rogori, mokmedeben. Oț, ca țieni, Helmut, era arsebob, da, im, ganz, hade, bazer, omelți, umrau, le-am spus, lideris, umrau, le-am spus, și ca, etc., da, sada, sau barigo, mokletrot, cu atmeti, pate, viguetzi, umrau, le-am spus, dan arcenț, evrepso, pacti, arom, haribășul, iscadet, comaze, sau barigo, gadet, este, sartat, ebulă, da, mașiro, Misi gundis წევრები tu care emoțuis წევრები taurobești, schoada schoa poziția zem copii Adamiene, bese ert, șueni ertres, tahlobit, atam de Adamieni, țavita, taurobiden, mașina țico sau barirom, amovle nebiscacțele pe ich neboda premierii sasua, da, holăze logicura te sceanda, ai am roat greșiroță sami ministri, gadatga, magram rugur ceans, holăperi. Mai înțeagă logica să are cu am de bareba, mi tu mete simpoze, rodezați economicuri națiile are coloze susti, treshele supleba și im realobit, realobat, șeikna. Am drus care mu-s dat soada sporti, aris, ikca gadam, scot dar gheba. Dar poți arăt ghinuț tu mari. Achia huhașul e ikneba, ce nici tu mari reclami și emtec. Eterșia, Diana Trapaidzis, da Teona Gegelia sa autor, gadacema, șua guira. Frondit birda pireterși, Gia Huhașului are și eu niște mari să amăm și dopis. Sam și dopis, pardon, Gia. Și eu niște gheta, eter, gadovat gilde. Gheta, derta, mozra opt. Pardon, Gia, este ce e tu amax, poloru atreși, mesame ministri, gadat gadam, taurubam, sulebis resurse amuțurăm, doba amuțurul e, trebuie să sacrătul tauruba, hariba șuilis. Asul să celota, sa zuca doiba picrop, dar om, tauro bisgaim, gund cabinetan, ertat premierit, cei ce le bota tres, tavina hetromis, olșem troști, asul s-ar să dara pireps. Cuen rogor mi-i ret, misi trevan delicant, schade, bais, misi personaluri, cadet scodileva, mas mouțev, asul tu gerci, o tahani, dar ce ne mouțev, da mereți asul ait, cuen rogor hedat premieris, pet. Mă rogor picrop, de alba ti se uitar de baho, e ha, bune brevi, rogari bașulist, asul ait, asul ist achit, e ha, e ha, are rogari bașulist, gade sa scodi, cu las gargat gusmis, ho. Dres, mâine bis logica, gergerobit, anu, vesec, tabeci, leba, sartove, da, rogari bașulist, unde ți-a sulico.
თუმცა იმიტომ რომ გასაგებია პოლიტიკურ პროცესში ჭირდება თავის განტევების ვაცები, ხო? Ну, ხელისუფლება ჯერჯერობით ართულის, რომ კრიზისის იმ ფაზაშია შესული, როდესაც ესეთი მსუყელ უკმა უნდა გადაუგდონ საზოგადოებას იმისათვის, რომ გაჩნდეს ახალი იმედი, ახალი ესე რომ ვთქვათ, ენერგია გაჩნდეს ხელისუფლებაში. Ну, საკამათო გააწყვეტილებაა, საკამათო პოლიტიკური გათვლა მე ვიტყობდი, ჯობდა რომ დღესვე გადაედგათ ეს ნაბიჯი, მაგრამ ნუ ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება. ماشي, რა საჭირო იყო აი პირველ ნაწილში ვსაუბრობდი, ახალ აჟიოტაჟის შექმნა. ეს არის საჭირო იყო, ჩემი საზრით არის. ასეთი გარდაუვალი იყო გარემოსდაცვის და სპორტის მინისტრის გასვლა. ესეც არის პოლიტექნოლოგიური გადაწყვეტილება ჩემი საზრით. Ხო, ანუ ეხა ფაქტიურად დაიტოვეს დიდი კვოტა, იმიტომ რომ საკმაოდ მყიფეა სიტუაცია მათ შორის პარლამენტშიც, ხო? პარლამენტში ეხა ყველა მინისტრს ყავს თავისი ხარდამჭერები, ანუ თავისი ლობისტური ჯგუფები. ჩვენ რო ვივარაუდოთ, რომ არის დაგეგმილი შეხება უფრო მძიმეწონიან, ანუ უკვე პოლიტიკურ ფიგურა მინისტრებზე, ხო? აი დაუშვათ კახი კალაძეზე, ან ვიღაცაზე, ესეთზე, ხო? რო ვივარაუდოთ, ამ სიტუაციაში ესეთი მძიმეწონიან გადაადგილებებს შეიძლებოდა გარკვეული რყევები გამოეწვია ნდობის მოპოვების თვალსაზრისით პარლამენტში. ამიტომ პოლიტექნოლოგიური გადაწყვეტილება იქნა მიღებული. მე გაგახსენებთ, რომ პირველი ციკლი ნდობის მოპოვების მაშინაც ესე მოხდა, თუ გახსოვთ. მაშინ იმისათვის, რომ კვოტა შევსებულიყო, სანამ ალასანიას და მის გუნდზე მოხდებოდა ესე რომ ვთქვათ შეტევა, მანამდე მოხდა უმნიშვნელო მინისტრების გაშვება, რომ მათი ალასანიას გაშვება უკვე პარლამენტის ჩარევის გარეშე უბრალო ხელმოწერით მომხდარიყო. კვოტა შეივსო და ამის შემდეგ მოხდა აი ეს ესე რომ ვთქვათ სერიოზული დაპირისპირება. სიცოცხლეები დაიმატეს და სიცოცხლე ეხაც დაახლოებით ჩემი საზრით ამ პროცესს ვაკვირდებით, ხო? ანუ მოხდა სიცოცხლეების დამატება, სხვა შეს კარგი შედარება მომეწონა. არა, არ თამაშობს კენძი კრესაგას. და ეხლა აქვთ კომფორტი, რომ ხუთი მინისტრი უკვე მძიმეწონოსანი ნებისმიერი პოლიტიკური წონის გაუშვან ისე, რომ პარლამენტში ეხლა მასთანაც დიდი რყევები ამას არ მოყვეს. ჩემი საზრით, პოლიტექნოლოგიურად ამას ნიშნავს, მაგრამ ეხლა ჩემთვის ჩვენ ისეთ ფაზაში ვართ უკვე შესრულები, რომ ეს ყველაფერი საკმაოდ არაადეკვატურად გამოიყურება. აი ეს მინდოდა მეკითხა, ყველაფერი გავიგე, რასაც თქვენ ამბობთ, მაგრამ თავარ ანუ ხას ლოგიკას მაინც ვერ ხედავ. აი რა მოგვიყენა? არა, იმიტომ ვერ ხედავ, რომ ჩვენ მინიმუმ ჩემი, ხო, აი ძალიან გასაკვირ რაღაცას გეტყვი, მაგრამ ჩვენ აი მე ჩვენ სამნი აქ რო ვზივართ, ბევრად მეტი პოლიტიკური გამოცდილება გვაქვს და ბევრად კარგად შეგვიძლია შევაფასოთ, ესე რომ ვთქვათ, პოლიტიკური პროცესი ვიდრე დღევანდელმა მთავრობამ, ხო? იმიტომ რომ დღევანდელ მთავრობაში არიან ადამიანები, რომლებიც ამ პროცესში, ну, ძირითადი მოთამაშეები ვინც არიან ადამიანები, რომლებიც ამ მე ცოტა მეტი ახლა 20 წელი და თქვენ 5-6 წელი, ხო? ამ პროცესში იხარშებოდით და ჩვენ ამ კანონზომიერებებს ბევრად უკეთესად ხედავთ. ისინი ამას ვერ ხედავენ. ანუ ისინი გარკვეულწილად მოწყვეტილები არიან რეალური არქიტექტორი. თუ გამოუცდელია ეს მთავრობა, არ მგონია ის ასეთ ექსტრემალურ ვითარებებს რაღაც თავისი ინიციატივით ქმნიდეს. ვინ ქმნის ამ მოვლენებს? არაფერ, ამას ქმნის. არა. მოვლენებს ქმნის მართველობითი კრიზისი, მოდით ესე დავარქვათ, ხო? ეხლა პერსონალებს რო არ გადავწუდეთ, მართველობითი კრიზისი, რომელსაც აქვს სხვადასხვა განზომილებები. პირველი, რომ ინსტიტუტები მართვა შემოშორებულები არიან, რაც პრინციპში დემოკრატიულ განვითარებას ბუნებრივად აფერხებს და გასაგებია, იმიტომ რომ ერთ-ერთი მთავარი ამოცანა, მთავარი ფუნდამენტური პრინციპი დემოკრატიის არის ინსტიტუციურ მართვაზე გადასვლა, სადაც პიროვნებები მეორე ხარისხოვან როლს თამაშობენ და ინსტიტუტები მართავენ. ამის სერიოზული კრიზისი გვაქვს, შეიძლება ითქვას. ეხლა არც წინა ხელისუფლებები გამოირჩეოდნენ ამით, მაგრამ დღევანდელი მოდელი ამ მხრივ ძალიან ბევრი პოზიტივი გააკეთა ამ ხელისუფლებამ, მაგრამ ამ მხრივ უკუსლა თუნდაც იმ მოდელთან დაკავშირებით, რაც ჰქონდა, როდესაც ავტორიტარული რეჟიმი იყო, მაგრამ პრეზიდენტი ერქვა და მართლა ისმართავდა, ვიცოდით, ხო? დღეს პრემიერ-მინისტრი, აი ესეთ პარადოქსული სიტუაცია გვაქვს, რომ პრემიერ-მინისტრი როდესაც აცხადებს რაღაც გადაწყვეტილებას, არავის არ ჯერა, რომ ის იმ გადაწყვეტილებას იღებს. როცა უშვებს შეცდომას, პრეტენზიები მასთან კი არ არის. პრეტენზიები არის ბიძინა ივანიშვილთან. ძალიან უსამართლოა ბიძინა ივანიშვილთან მიმართებაშიც, ხო?
Vreunde ხელისუფლებას ვეონდე ხელისუფლება შეექმნა გარკვეული კომფორტი იმისა რომ ითამაშონ მინისტრობანა ითამაშონ მინისტრ კაბინეტობანა მაგრამ დაშვებულ შეცდომებზე იციან რომ თვითონ პასუხისგებლები არიან პასუხისგებელი არის ყველაფერზე ბიძინა ივანიშვილი და ამ ეს კომფორტი იქნება ბიძინა ივანიშვილისთვის ეს არის პრობლემა ეს არის პრობლემა მაგრამ ძალიან დიდი კომფორტია ადამიანებისთვის რომლებსაც მნიშვნელოვანია კაბინეტში ჯდომა გასტუკეთ და მერე ჯიპში ჩახტონ მაგათი კომფორტისთვის ხა თვითონ დისკომფორტი შეექმნა დიდი დოზი მათი კომფორტისთვის ხო ანუ მართლობიტი მოდელი დღეს რაც არის ხო რა თქმა უნდა ბიზნეს ივანიშვილს აზიანებს პირველ რიგში ხო მიუხედავად იმისა რომ მისი ამოცანა ის სულაც არისო ამ მართლობითმა მოდელმა მიგვიყვანა აქამდე ანუ შეპესეს მართვის პრინციპი როდესაც მკვიდრდება და როდესაც დამფუძნებელი დაუშვათ დამფუძნებელი მენეჯმენტის ურთიერთობა კერძო სამართლის სუბიექტებში გამოუყენებელია, გამოუსადეგარია ამის გადატანა სახელმწიფო მმართველობაში, ხო? როდესაც არსებობს პოლიტიკური მაგიდა, არსებობს განხილვები და ესეც ხდება ყველაფერი. შესაბამისად, მივიღეთ სურათი, როდესაც ძალიან დაუმსახურებლად მევიტყოდი, ყველაფერზე პასუხისგებლობას აკისრებს საზოგადოება ბიზნეს ივანიშვილი. მიუხედავად იმისა, ის რეალურად იღებს გადაწყვეტილებებს თუ არ იღებს, საზოგადოების აღქმა არის ესეთი და ეს არის ჩაბეტონებული, ხა? არავის არ ჯერა რომ ირაკლი ღარიბაშვილს ვინც უყურებს ხო არავის არ ჯერა რომ ამ ადამიანს აქვს უნარი მიიღოს გადაწყვეტილებები ხა პასუხისგებლობა საერთოდ ლაპარაკი და მაგრამ ღარიბაშვილს ყოფნის როგორ ჩანს იმის ჩქუა რომ ის შეეგუა ამ მდგომარეობას იცის რომ პასუხისგებელი არაფერზე არ არის რაც არ უნდა დააშაოს გააფუჭოს იქ ითამაშოს დასრულებს ინარჩუნებს პასუხისგებელიც ის არაფერზე არ არის ეს კაბინეტში და არის მშვენივრად, ხო? ყველა კომფორტში ყოფილა. ან მაგრამ ეს არის ძალიან ნუ როგორ გითხრათ რა, ყიფეროა ეს ერთია, მაგრამ ძალიან ცუდი კომფორტია, ხო? ძალიან ცუდი კომფორტია, რომელიც კარგით არაფრით არ დასრულდება, მოდით ესე ვთქვათ. და გარდაუვალია, ეხლა თქვენ იცით, ჩვენ ბევრჯერ გვილაპარაკია, მე შემოდგომიდან ვამბობ, რომ გარდაუვალია მთავრობის დობის საკითხის დაყენება. ღარიბაშვილი დღეს ხელისუფლება ღარიბაშვილს ვერ იმეტებს ჯერჯერობით, იმიტომ რომ რატომღაც თვლის რომ ჯერ ესეთი მსუყე ლუკმის გადაგდება პოლიტიკური პროცესისთვის არ ღირს. უკეთეს მომენტს ელოდება იმისათვის რომ ეს ყველაფერი მოხდეს. ეხლა ვიღაცა შეიძლება ითვლის იმაზე რომ ღარიბაშვილი როგორმე არჩევნებამდე მიიყვანო, არჩევნებამდე შეინარჩუნონ და არჩევნების წინ ვფიქრობთ რომ ღარიბაშვილის თავრობით შემდეგ არჩევნების ხო არჩევნების სერიოზული მოგება შესაძლებელია. არა არა არა, მე პირიქით ვამბობ რომ არჩევნების წინ მოხდეს ეს შეწირვა, ხო? ანუ წინა საარჩევნოდ მოხდეს შეწირვა. ერთი წელი დარჩა თითქმის მეტი არა. ხო, ნუ ვიღაცა ხა იმაზე ციტულის რომ რიგარეში არჩევნები, ნუ ამის მოდელირებაც ხდებოდა, რომ უკვე დაუშვათ რაღაც ხელოვნური კრიზისის გამოწვევით, ხელი გამომდინარე იქიდან, რომ ხელისუფლებას დღეს პოლიტიკური ალტერნატივა რეალური არ ყავს, ანუ დღეს საზოგადოების ძირითადი ნაწილი ფიქრობს, რომ არ ფიქრობს, რომ ყავს კარგი ხელისუფლება, რბილად რო ვთქვა, ან მაგრამ ეხედავს უკეთეს ძალს. ხო, მაგრამ თulis რომ ოპოზიცია კიდევ უარესია, ხო? კარგი, რეკლამა ჩვენს ეთერში და რეკლამის შემდეგ გავაგრძელებ საუბარს. ეთერშია დიანა ტრაპაიძის და თეონა გეგელიას საავტორო გადაცემა შუა კვირა. ჩვენ დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში გია ხუხაშვილი არის ჩვენი სტუმარი, ჩვენ ვაპარაკობთ სამთავრობო ცვლილებებზე. თქვენ ბევრი ხარვეზის შესახებ ვილაპარაკეთ, ეხლა იმ ხარვეზის შესახებ რაც სამთავრობას აქვს, მაგრამ ერთი მათ ნამდვილად აქვს. ეს არის რეაგირება საზოგადოებრივ აზრზე და რაღაც ინტერაქცია მათთან ხდება აშკარად. ეს არის ამ მთავრობის სერიოზული პლუსი ჩემი აზრით. თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ასეთი მთავრობის პირობებში, რომელსაც აი ეს პლუსი აქვს, ასე ვთქვათ, და ეს რეალი მხარე აქვს. და იმ ეკონომიკური ვითარების გათვალისწინებით, რომელიც არის ქვეყანაში. რატომ არც ერთ ეკონომიკური გუნდიდან მინისტრებს აი არაფერი არ ეხება ამ პროცესში? ეს არის ჩემთვის მთავარი გამოცანა აი ამ ცვლილებების პროცესში. ეხლა რა შეეხება თქვენ კითხვას, ხო? ეხლა ეს არ არის ძლიერი მხარე, ეს არის ჰუმანური მხარე. ანუ დღევანდელი ხელისუფლება არის ბევრად უფრო ჰუმანიზმი ძლიერი მხარეა. არა, კი ბატონო, მაგრამ ძალა მაინც ასოცირდება უფრო გადაწყვეტილების მიღების უნარზე, გატარებაზე და ამავდროულად ხო გატარებაზე. ერთ-ერთი ძლიერი მხარე. ეს ხელისუფლება, ხო, არა, ძლიერი არის, არა, მე არასწორად გითხარი, რა თქმა უნდა, გარკვეული გაგები
ამას ძალა უნდა, ბუნებრივია რომ ხელისუფლება რეაგირებს საზოგადოების მხრიდან კრიტიკაზე და ასე რომ თქვა ცნობიარეა ამ ყველაფერთან, თუმცა იგივე ეკონომიკა ახსენე თქვენ და ეკონომიკაში ცოტა სხვა სიტუაცია. Მე ხა ბიზნეს წრეებთან, ეკონომიკურ წრეებთან მაქვს ურთიერთობა და შეუძლებელია გასაგებია, რომ ტერორის ქვეშ, ეკონომიკური ტერორის ქვეშ დღეს აღარ არის ბიზნესი და მათ შეუძლიათ იმოქმედონ, მაგრამ სადაც იკვეთებიან ხელისუფლებასთან, ხელისუფლებისგან ვერ იღებენ კონკრეტულ პასუხს ვერცერთ კითხვაზე. Ანუ კომუნიკაცია რეალური, ყოველდღიური კომუნიკაცია არ არსებობს, ხო? ამის გამო ეს ტერორთან კი არა, ალბათ მათ სისუსტეებთან და გადაწყვეტილების მიღებე, აი, ეს კონტაქტი რო არ არის, ესეთი აქტიური ეს სუდია ბიზნეს და ხელისუფლებას შორის. ანუ მისი რა კონტაქტს გულისხმობთ აი ეს? კონტაქტს გულისხმობ, რომ აი დაუშვათ უნდა რაღაც საკითხის გადაჭრა ბიზნესმენ საგადასახადო საკითხებზე. მიმართავს ხელისუფლებას, ხელისუფლებას არ აქვს უნარი რომ გასცეს კონკრეტული პასუხი, ხო თუ არა? ხო, მოქნილობის მოქნილება, ეფექტურობა, პასუხისგებლობის აღება. პასუხისგებლობის თემაზე თემამდე მივდივართ ახაც, ხო? საქართველოს ეკონომიკას, ეკონომიკურ განვითარებას თუ სხვა რაღაცა სჭირდება სერიოზული მასშტაბური სისტემური გადაწყვეტილების მიღება. ხელისუფლების მთავარი პრობლემა იქცა ის, რომ ის არის მუდმივ რუტინაში. ანუ გადაწყვეტილების მიღების ფორმირება და მისი სისწრაფე არ არის დამაკმაყოფილებელი, ხო? და არც მიიღება, ანუ ადამიანებმა აი იმ კომფორტიდან გამომდინარე, რაც გელაპარაკეთ, ხო? არც ერთ მინის დღეს არ უნდა სერიოზული გადაწყვეტილების მიღება, რაც ჭირდება ეკონომიკას, პოლიტიკას და შესაბამისი პასუხისგებლობის თავისთავზე აღება, ხო? და ელოდება ვიღაცის მითითებას, რომ მიუთითოს, რომ წადე ეხა და გააკეთე ეს. ანუ ინიციატივები არ მოდის სამინისტროებიდან და ხედავ ჩვენ ამას ყოველდღე იგივე ლარის კურსთან დაკავშირებით, როდესაც ეხა დღესაც გვეუბნებიან, რომ ჯანსაღი პროცესია, ხო? მაშინ როდესაც რეალურად ლარის კურსთან დაკავშირებით ჩვენ უკვე სისტემურ პრობლემაში გადაგვივიდა და ხვალდაზე კიდე რა იქნება, არავინ არ იცის, იმიტომ რომ ფორმირება და ეს არ არის სუბიექტური ფაქტორები, რაზეც აპელირებს მუდმივად ხელისუფლება, რომელიც ამბობს, რომ საგარეო ფაქტორები, კი ბატონო, გავიარეთ საგარეო ფაქტორები. მე ეს პანიკას მოტეხავთ, იმიტომ რომ სენსიტიურია, კი ბატონო, მაგრამ ეს არის ყველაფერი სუბიექტური მიზეზები. ობიექტური მიზეზი ყველაფერი ამის არის სხვა რამე. ის რომ მიწოდება სავალუტო ბაზარზე ვალუტის არის ნაკლები, ანუ დისბალანსია მიწოდებასა და მოთხოვნას შორის. ამ დისბალანსის შევსება ვერ ხდება, არანაირი ეკონომიკური ფაქტორი ამის დაბალანსების არ ჩანს და შესაბამისად ამ პროცესის შეჩერების ობიექტური საფუძველი არ არსებობს. ის შეუძლია ვითარების გამოსწორება. დღეს ქსელში წერდნენ, ხუმრობდნენ, რომ მთავრობის წევრების შეცვლით კურსი არ იცვლებაო. მხოლოდ ანუ კარგი ეკონომიკის მინისტრი ეხა შეცვლის ვითარებას თუ პრემიერის შეცვლა ამისთვის. ისეთი ეკონომიკის მინისტრი, რომელიც იქნება უფლებამოსილი და უნდა ანარა მეკონებინარიანი რომ მიიღო სისტემური გადაწყვეტილებები, იგივე საინვესტიციო გარემოს გადასაღებასთან დაკავშირებით იქნება ეს თუ სხვა ესე რომ თავრობას ერთიანი ხედვა არ უნდა ქონდეს, ანუ პრემიერია მე მგონი აქ მაინც თავარი. ეს ეკლექტიკა კიდე ცალკე თემაა. როდესაც იგი პრეზიდენტი მიანიშნებდა რომ იქ გაორმაგ ფუნქციები ხო აი პარალელურ სტრუქტურებზე, როდესაც სამინისტროს ინიციატივა ერთმევა გადადის რაღაც სხვა გაუგებარ უცხებაში და იქ ნებისმიერი ინიციატივა კვდება, ხო? იმიტომ რომ ახლა მე დარწმუნებული ვარ, გიორგი კვირიკაშვილი ნამდვილად კვალიფიციური და ძალიან წესიერი ადამიანია და მონდომებული იყო პირველ ეტაპზე ალბათ, მაგრამ საბოლოო ჯამში მას მიუჩინეს გარკვეული ადგილი და აი ამ კომფორტს მიაჩვიეს. ისე რომ მე მსმენი ასეთი რამ, რომ ფინანსთა მინისტრი ბევრად უფრო მნიშვნელოვანი ფიგურაა მაგ დარგზე პასუხის პირთაშორის, ვიდრე ეკონომიკის მინისტრი. აქ აი ვინ მეტი და ვინ ნაკლები, ეს ყველაფერი მუშაობს ერთიანობაში. ვერც ეკონომიკის მინისტრი, ცალკე ვერც ფინანსთა მინისტრი, ვერც ევროპული ბანკის მმართველი ამ პრობლემას ვერ მოაგვარებს. ეს ყველაფერი ხდება გუნდურად, ერთიანი ხედვით, ერთიანი პლატფორმით და ერთიანი გრძელვადიანი პროგრამით. ბატონო გია, ასეთი რყევები, მოდით დავარქოთ, დღეს პრემიერმა ხშირად ბევრჯერ გამეორა, რომ ეს ძალიან ცივილიზებული, ძალიან ნორმალურია. ძალიან რიგითი და ჩვეულებრივი მოვლენა, მაგრამ ეს არის მთავრობის, ასე ვთქვათ, სრულებანდობის გამოცხადება, ასე შემდეგ მნიშვნელოვანი პროცედურებია, რომელიც ნუ თვა სტაბილურობის განცდას არ უჩენს ბიზნეს ინვესტიციებს და ასე შემდეგ. თუმცა ეს ალბათ
გარდა იმისა, რომ არ გამოიცვალა ეკონომიკური კონდი. გუშინ რომ უფრო ჩვენ კი არ გვისაყვედურა, ჟურნალისტებს უსაყვედურა, რომ არასტაბილურობის განცდაში უიწვევს, რომ არაფერი არ ხდებოდა. აი რა გავლენას იქონიებს თუნდაც ეკონომიკური 13 მინის 12 თუ 13 მინისი რო შეიცვლება, ეხა მართლობის კრიზისი რო რა თქმა უნდა ლაპარაკი არის. საკაშვილის დროს ძალიან ბევრი იცვლებოდნენ. Magram ik ragat sva tipis stabilurova iko. Ano aisakheba tu ara uarqopitat, ai tundats es patara modit rigiti tsqalebshi patara go movlena ekonomikur protsesi, anu ra gavlenas ikonias da elodebit tu ara mains elodebit tu ara ai am tavrobistvis ndobis gamotsxadebis protsesshi da sogadat ai am movlenebshi მოულოდნელობას. აი მაგალითად ბევრს აქ მაინც ის განცდა რომ იქნებ ღარიბაშვილი აღარ იყოს პრემიერი. რა თქმა უნდა, მე მეცაც გეტყვით რომ ღარიბაშვილი შემოდგომ მე ძალიან გამიკვირდება რომ ღარიბაშვილი შემოდგომაზე ჯერ კიდევ პრემიერ-მინისტრი იყოს. ხელისუფლება ჯერ ვერ ხედავს ამ რისკებს, ან არ ხედავს, ან რაღაც სირაქლემას. ამ პროცესში შეიძლება გამოჩნდა ეს. სირაქლემას იმაშია ხო, რაღაც მდგომარეობაშია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ გარდაუვალია შემოდგომაზე ღარიბაშვილის ადგილს მე ქართულ პოლიტიკაში ვერ ვხედავ, ხო? მე ეხლა გეკითხებით გაზაფხულს. დღესაც არ არის, დღესაც არ არის პრემიერ-მინისტრი. ეხლა დღეს როგორც ჩანს, ეს განწყობილება მომწიფებული არ არის ხელისუფლებაში. ეს განწყობა მანამდე ჩანდა, ისიც გასაგები იყო, რომ ნდობის საკითხი დადგებოდა. მე ვფიქრობ, რომ მთავრობაში არამხოლოდ ღარიბაშვილი, არამედ იქნება მცდელობა, რომ მთლიანად სისტემურად შეცვალონ მიდგომები აღმასრულებელი ხელისუფლების მოქმედების. ეს იქნება ძალიან კარგი, თუ ეს პროცესი დაიწყო. და ეკონომიკაზე რა გავლენას იქონიებს, აი თუნდაც ეკონომიკაზე ნებისმიერი არასტაბილურობა გავლენას ახდენს, თუმცა მოკლევადიანს. ეს სუბიექტური ფაქტორები, როგორც წესი, დიდ გრძელვადიანში არ მოქმედებს. გრძელვადიანი პრობლემა ჩვენი არის ის, რაც ხდება მოთხოვნა მიწოდებასთან დაკავშირებით, ხო? და ის რომ ჩვენ ინვესტორი მოვიზიდოთ, ამას მხოლოდ სტაბილურობის განცდა არ ყოფნის, ხო? იმ ინვესტორს უნდა, ანუ შენ იმას უნდა შესთავაზო იმაზე მეტი, ვიდრე თავაზობს სხვა. შენ სანამ ამას არ შესთავაზებ ინვესტორს და არ მისცემ მითუმეტეს გრძელვადიან გარანტიას დაცულობის, ბუნებრივია რომ იქ ეკონომიკური ბუმი ვერ დაიწყება. არც შიგა ინვესტიციები განთავსდება და არც გარედან შემოსული. შეიძლება ასეთი რამ რომ არ უნდა თამ ინვესტორებს, არა აქვთ რაღაც განსაკუთრებული ლტოლვა ამ ქვეყნისკენ. არა, ნუ რა თქმა უნდა, არც ეს ობიექტური ფაქტორიც არის. ნუ ეხლა წარმოიდგინეთ ვიღაცა სადღაც ეს რეგიონი. ბატონო, მოდით პროგნოზი არ არის მსმენი ახლა კეთილშობილური საქმე, მაგრამ მაინც რაღაც მომავალი დავინახოთ. თქვენ ამბობთ რომ სექტემბერში არ იქნება ხარიბაშვილი, მაგრამ ახლა ალბათ წარადგენს რაღაც ტიპის განახლებულ მთავრობას იმ ორი მინისტრით, ამის შემდეგ ხელახალი ნდობით აღიჭურვება და შემდეგ მოახდეს რაღაც ტიპის უფრო სერიოზულ ცვლილებებს. ამის შემდეგ შეეცდებიან და დაიწყება პროცესი ალბათ უფრო პოლიტიკურად მძიმეწონიანი მინისტრების გაშვების და ნუ ბოლოს უკვე რომ მოსუფთავდება მეტნაკლებად მინისტრთა კაბინეტი. ხო, ეხლა ეს უკვე როგორი საკითხებია, იცით, ეხლა მე არ მიყვარს ეხლა პერსონალებს ისე საკითხები. ხო, მაგრამ ჩანან ამ თავრობაში, ამ სახელისუფლებო წრეებში, ისეთი ან ახალ შეძენილ ექსპერტთა წრეებში. თუ ამ ქვეყანაში დაბრუნდა, ანუ ჩვენ თუ დაუბრუნდით ინსტიტუციური მართვის პრინციპს, ხო, რაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან მნიშვნელოვანია დემოკრატიული განვითარებისთვის, ანუ პოლიტიკურ მაგიდას დაუბრუნდა პრეზიდენტი. არა როგორც ვიღაცას უყვარს თუ არ უყვარს ან გუნდის წევრი, არამედ როგორც პრეზიდენტი, ინსტიტუტის წარმომადგენელი, თუ პოლიტიკურ მაგიდას დაუბრუნდა პარლამენტის თავმჯდომარე და იგივე პოლიტიკურ მაგიდას დაუბრუნდა. ისინიც არ არის შვილი, არა, მაგრამ უსუფაშვილიც არ არის. პოლიტიკური მაგიდა დღეს ქვეყანაში არ არსებობს. არსებობს გააჭვეტილების მიმღები ცენტრი, საიდანაც ესე რომ ვთქვა დირექტიული მართვა. ხო, მაგრამ იმ ცენტრში იყო მაგიდა და იმ მაგიდასთან ბიზნესი. იმ მაგიდასთან არავინ არ ზის. მე არც ბიძინა ივანიშვილი ზის თუ არა, ეგეც არ ვიცი. ბიძინა განცდა არის ესეთი, რომ ეს ხალხი ერთ მაგიდასთან არის მისაყვანი. ანუ და თან როგორც პარტნიორები, არა როგორც უფროს უმცროსი, ხო, რაზეც რა მოდელზე. ანუ სუფაშვილიც გამორთულია თქვენი ინფორმაციით ამ პროცესისგან. გასაგებია, რომ გააწყვეტილების მიმღები ცენტრთან არც ერთ ინსტიტუტს დღეს რეალური კავშირი არ აქვს. გააწყვეტილების მიმღები ცენტრი და ინსტიტუტები
არიან ერთმანეთისგან მოშორებულები და ინსტიტუტი არის მცდელობა რომ გააცხოთილების მიღებმა ცენტრმა ინსტიტუტებს უკანახოს რა ურთიერთობა ქონდეთ საზოგადოებასთან და რა ურთიერთობა ქონდეთ ერთმანეთშიც. Იმიტომ რომ როდეს როგორც კი ლაპარაკი იწყება რომელიმე გააცხოთილების მიღებმა ცენტრში კრიტიკაზე მთელი დანარჩენი ინსტიტუტები იწყებენ იმ კრიტიკის აიტაცებენ ხოლმე მეორე დღეს და იწყება ესე რომ ვთქვათ მასირებული შეტევები ხო? Რაც დამაზიანებელია, დამაზიანებელი უკუ აი ე თუ ჩვენ შეგვიძლია უკუსულაზე ვისაუბროთ გვანდელი ხელისუფ მიუხედავად იმისა რომ რა თქმა უნდა შეუდარებელი პოზიტივია იმასთან რაც იყო მიშას დროს, იმიტომ რომ მაშინ საშინელი სიტუაცია იყო. უკუსლა გვაქვს ინსტიტუტების მართვასთან დაკავშირებით, ანუ ამ ხრივ, ამ კუთხით დემოკრატიული კარგი, პატნოგია, დიდი მადლობა. ანუ სურპრიზებს გამოვრიცხავთ ყოველ შემთხვევაში გაზაფხულზე. არ გამოვრიცხავთ? ხო, მეც არ გამოვრიცხავ, იმიტომ რომ ჩემთვის აი ამდენ ადამიანს უსმენდა, მაინც გაუგებარია რა ხდება. მე დამეწმუნეთ, რომ თქვენზე ცოტა მეტი ვიცი, ხო? ბატონო, მე არ გამოვრიცხავ. არ გამოვრიცხავ სპონტანურ გადაწყვეტილებას. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. ეს იყო გადაცემა შუაკვირა, ჩვენი სტუმარი იყო გია ხუხაშვილი, მე და დიანა გემშვიდობებით მომავალ 4 შაბათამდე ნახვამდის. კვირის ყველაზე მნიშვნელოვანი საზოგადოებრივი და პოლიტიკური მოვლენები სუბიექტური აზრის პრიზმაში. თამამის შეფასება. Განსხვავებული კომენტარი და სტუმარი. მოუსმინეთ დიანა ტრაპაიძის, თეონა გეგელიას და მათი სტუმრების შეფასებებს საავტორო გადაცემაში შუაკვირა.